რა სიწმინდეა. მამა გაბრიელის ნაქონი შარვალი, რომელიც აჩუქა მამა ნიკოლოზს და მამა ნიკოლოზმა აჩუქა მრევლს. დიდება უფალს, რა სიწმინდეა, როგორი ნაკემსები აქვს. მამაოს ხელი მიდევს ფეხზე და ვეფერები მის ხელს. მარჯვენა ხელს ვეფერები. და სასწაული ხდება რა, სასწაული ხდება და საიდან? პირდაპირ სახარებიდან მოდის ეს ისა სასწაული. როგორც მამა გაბრიელის პირით მოდის უკან. ამ ორ ადამიანთან საუბრის მომენტში უცებ წყვიტავს საუბარს და გადმომიხედავს ესე და მეუბნება, გიყვარ ვარ? და მე შევხედე და კი მამაო, როგორ არა მიყვარხართ მეთქი. შეტრიალდება, აგრძელებს საუბარს და ისევ აგრძელებ მე მის ხელის მოფერებას. მეორე შემთხვევაში კიდევ გააჩერებს საუბარს და მომიტრიალდება. გიყვარ ვარ? მამაო, როგორ არ მიყვარხარ მეთქი კაცო. კიდევ მიტრიალდა და აგრძელებს საუბარს და კიდევ აგრძელებ მე ხელის მოფერებას. და მესამედზე კიდე იმეორებს ამ სიტყვას. მომიტრიალდა და მართლა გიყვარ ვარ? მამაო, აი მართლა მიყვარხარ მეთქი. და გაწყვიტა იმათთან საუბარი. გაგაბზანდებოდო და მეთმა დაგლოცოთო და წამომაყენეო ფეხზეო. ხელი მოუკიდე, წამოვაყენე და მე და შენ ერთად კელიაში შევიდეთო. კელიაში შევდივართ. ეს საბიყავით სანამ ეგ ლაპარაკი მედიოდა? მამაოს კელიასთან. აა, გარეთ კელიაში. გარეთ, კი, გარეთ ვიჯექით და შევედით კელიაში და მამაო წამოწვა. ცოტა დასვენება მჭირდებაო, ოღონდ შენ არ წახვალო აქედანო. კამი მოიტანე და აჯექი ჩემთანო და ჩემ თავთან იჯექი. არ გავიდა რამდენიმე წუთი, დაახლოებით ესე სამი-ოთხი წუთი გავიდა, მაქსიმუმ ხუთი, იმიტომ ძალიან მოკლე ხანში მამაო ტრიალდება თავის ჩემკენ ტრიალდება და მეუბნება ასეთ რაღაცას. სწორად გამიგე. შენ ახლა, შენი მამაკაცური ყოფიერებისა რაც არის, ის უნდა ხელში დამაჯერინო. აა, ესე პირდაპირ. კი. ხო? მე უცებ ვერ მიხვდი რა ზე არის ლაპარაკი რა. შენი კაცობისა რაც არის, ის უნდა ხელში დამაჯერინო. დინაში ვარ მაინც შენ ვერ არდები კამერაში ვარ მოგიდი მალე შეერიმნები და ჯიჯა მაიდან რამე. ეს არის მერე რომ დაჭიდებათ მღვდელი მერე ისევ ჩვენ გვეძახიან. რო გარდაეცვლება შვილი ვინ უნდა მივიდეს ამ ხალხთან? ეს ღმერთი. მე ვერ ვიტყვი საიდან მოდის, მაგრამ მოდის. ღმერთი იძლევა. დაიძინებ, გაიღვიძებ, დაიძინებ, არაფერი გაქვს და გაიღვიძებ და უცებ ვიღაცა მოდის. ავირჩიე რაღაცა ხო უნდა ავირჩიო, რა მნიშვნელობა ღე მეკითხებიან ეს გინდა თუ ეს გინდა. იყო დრო, როდესაც ჩვენ ესე იგი უფრო მეტ პატივს ვცემდნენ და უფასოდ გვაძლევდნენ იმ დროიდან მოყვება ეს ნომრები და სადღაც რომ ვიღაცა საჭმელს ვერ ჭამს. ამიტომ შენც ხო არ შეწყვეტ საჭმელის ჭამას, არა? ნუ მოპარულია დიპლომი და ეხლა დღესდღეობით აღდგენილია. ნათელშვილის მონასტრის გიორგი, სახელითა მარიამთა. მართლა დამთავრდა, ყიამეთ გასკდით. სამტრედი არის მშვიდობის ქალაქი. ტრედი თვითონ სიმბოლო. აი სამტრედია არის მშვიდობის ქალაქი. მე ერთმა დალოცი. ამინ. მე ერთმა დალოცი. ამინ. კარგი, გინდათ გრიბინი იყო და კარგი. როცა დედაკაცებს ასე შუაზე გიკიდიათ ჩანთა, კერდია გამოყოფილი. ეს არის სიძვარე. როდესაც ესე იგი თქვენ შეიძლება ამიტომ არ იკეთებთ ასე მორწმუნეები ჩანს, მაგრამ იცოდეთ ეს არის მე გარდა მღვდლისა ვარ მამაკაცი. და როცა ადამიანი მამაკაცი შეხედავს დედაკაცს გამოკვეთილ მკერდს, რა თქმა უნდა, არაწმინდა აზრები იბადება. და მე სიბინძურეში არ ვყოფილვარ, არც მონასტერში ვარ და არც მუშობის ცოდვაში არ ჩავარდნილი ვარ ზოგიერთებისგან განსხვავებით და არც ეპისკოპოსისგან და ეპისკოპოსებისგან შვილები არ გამიჩენია, გენაცვალეთ თქვენ რა. და არც ეპისკოპოსების საწოლში არ მიგორავია კიდე. Სახელითა მამისა და ძისა და სულისა წმინდისა და ყოვლად ამინ..